პარტია თავისუფალი საქართველო ტრადიციონალისტთა კავშირი და თეთრები არჩევნებში თანამშრომლობაზე თანხმდებიან. მათი განცხადებით საქართველოში შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ქვეყნის უმთავრესი პოლიტიკური ამოცანა არის 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებზე სააკაშვილის ანტიეროვნული რეჟიმის დამარცხება და მისი დემონტაჟი, რაც შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიციური ძალები ყველა მაჟორიტარულ ოლქში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს დაუპირისპირებენ ერთიან ოპოზიციურ კანდიდატს. ისინი მოუწოდებენ ოპოზიციურ პარტიებს შეუერთდნენ მათ ინიციატივას. პარტია თეთრები, ტრადიციონალისტთა კავშირი და თავისუფალი საქართველო თანხმდება, რომ მაჟორიტარულ ოლქებში ჩვენ წარვადგენთ ერთიან კანდიდატებს და გავაგზავნებთ კონსულტაციებს, მათ შორის სხვა კოლეგა ოპოზიციურ ძალებთან, იმისათვის, რომ ფორმირებული იქნეს უფრო მჭიდრო პოლიტიკური ერთობა. ვინც დასახელდება მაჟორიტარ დეპუტატად, ეს არ უნდა იყოს პარტიის კანდიდატი, ეს უნდა იყოს იმ რაიონის და ქალაქის მოსახლეობის კანდიდატი. ეს არის გამარჯვების ფორმულა. მასივი ძებნა არ უნდა საჭირო გადაწყვეტილებების მიღება, თუ ხელმძღვანელობთ ქვეყნის ინტერესებით და საერთო ინტერესებით, გამარჯვების ფორმულა ეს არის.